ქორუმის არ შექმნა ტრადიციულად ბატონო ირაკლი კობახიძემ დაამკვიდრა ამ მოწვევის პარლამენტში, როცა უმრავლესობამ არ მისცა შესაძლებლობა კონსტიტუციური უფლება გამოეყენებინა უმცირესობას და შექმნა საგამოძიო კომისია. ამიტომ ეს ტრადიცია თქვენ დაამყარეთ და მე მგონი სულ ლეგიტიმური არის არც მასში მქონდა ამ შემთხვევაში გასაკუთრებული პრეტენზია, მიუხედავად იმისა, რომ ბევრად სერიოზულ და ჩემი აზრით არასწორ მიზანს ემსახურებოდა ეს და მითუმეტეს რა ვიცი ჯარის კანონზე რო ქორმი ჩავარდა და ასე შემდეგ. მე მგონი ეს არის საპარლამენტო დაპირისპირების ერთ-ერთი ინსტრუმენტი, რომელიც სულ ლეგიტიმურია და მე მგონი ძალიანც კარგია. თანო პრობლემა რა შეგომარეობს, ანუ თქვენ თუ ასეთი ინსტრუმენტით ებზოდით საგამოძიო კომისიას, ეხლა კონკრეტულად ამ შემთხვევაში უამრავი კანონი შემოდის, რომელიც ერთი მეორეზე უარესია. ნუ შეიძლება რაღაც ნეიტრალური იყოს, მაგრამ ერთად თავრობებს შორის შეთანხმებები, მაგრამ მაგალითად აი განათლების კანონი გამოდის, სადაც მეათე კლასი ხდება სავალდებულო, ისე რომ აზრზე სარვა დატო ვაკეთეთ, იმიტომ რაღაც შრომის უფლებებისთვის, უბრალოდ შრომის ბაზარზე უკეთესად დასაქმდებიანო, ოღონდ ამის უკან არანაირი არგუმენტი არ დგას, მითუმეტეს რომ სავარაუდოდ ეს იმ ბავშვებზეა საუბარი, რომელიც პირიქით ან ცუდად სწავლობდნენ და ფაქტობრივად ვერ იცხავდნენ სკოლიდან და ასე გადიან განათლების სისტემიდან, ანუ ზოგადად განათლების სისტემის პრობლემა არის ეს, ან რაღაც მილიონი სხვა მიზეზი შეიძლება იყოს და შეიძლება იყოს და ძალით ტოვებს სკოლაში, რა გამო ამისგან ღმერთმა იცის. აი ესეთი უამრავი სულად გაუგებარი კანონია და მე მგონი დიდი არაფერი არ მოხდებოდა, რომ პარლამენტს საერთოდ ეს კანონები არ მიიღო. ამა კიდე რა ინიციატივები არის, რაც შეიძლება დაბლოკოს, ხო, თუ გამოსდის ეს ოპოზიციას. სხვადასხვა, აი მაგალითად ჩემ მეგობარმა რა დაარქვა, თქვენ ერთად კანონს ალიგატორების აგზავა რუსთაველის გამზირზე. აი არ არსებულ პრობლემას შევერცხეთ, როგორც თქვენი LGBT რაღაც პროპაგანდის კანონი თუ რაც ქვია. ეს ხო საბოლოო ჯამში იქამდე დადის, რომ პრობლემა არ არსებობს, მაგრამ უბრალოდ ამაზე გინდათ რომ ელაპარაკონ ადამიანებმა, მაგრამ აი წინა წელს რო 6 მილიარდი ლარით გაიზარდა ფულის მასა ჩვენ ეკონომიკაში და იხარო ფასების და ამის გამო ჩქარდება, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს ფული შედის ეკონომიკაში და ინფლაცია იზრდება, ეს არავის არ ახელებს. ეროვნული ბანკი რო ასობით მილიონ დოლარს ყიდულობს ფარულად და ზოგჯერ ღიად ყიდის და რატომ ხდება ეს? რა ანგარიშვალდებულება არსებობს? ეს არ გაინტერესებთ. ეკონომიკაში რო ინვესტიციები დავარდა და რა ვიცი ფაქტობრივად რეკორდული ვარდნა იყო, ისე რომ თვითონ მიზეზი არ ჩანს გარეგნულად, მაგრამ ხო გასაგებია მიზეზი არის ზოგადი ინვესტიციური კლიმატი, რომელიც ჩვენ ქვეყანაშია. ეს არ არის მნიშვნელოვანი საკითხი. ჩვენ რომ უამრავი პრობლემა გვაქვს სასამართლო სისტემაში და ეს ხოდის არ არის, რაც მაგალითად პოლიტიკური დებატები მიდის, არამედ უამრავი პატი მარიკოს ქვეყანაში, ეს არის ხო პოლიტიკური დებატების საკითხი. ან საბოლოო ჯამში მთელი აქტივობა, რომელიც ახლა მიდის, არის რაღაც წულმანი მავნებლობა ხან, ასეთი მავნებლობა ხან, ისეთი მავნებლობა, და ამიტომ სულად ლეგიტიმურია, რომ ეს მავნებლობა შეძლებს დაგვარად შემცირდეს. და მეორე მხრივ, თუ ქართლოსნებას აქვს პრეტენზია, რომ რა ვიცი, ოპოზიციასთან, რომელიც არ დადის დარბაზში, შეიძლება ზოგჯერ სულიად სამართლიანიც, მაგრამ მე მგონი ძალიან კარგი იქნება, რომ თვითონაც იარონ და მინიმუმ კანონებს თუ იღებენ, ეს ნამდვილად ოპოზიციის პრობლემა ვერ იქნება. ამიტომ რომ დავასრულო, თავი პრობლემა არის ის, რომ ამ კანონ წინა წელს რომ მივიღეთ 652 კანონი, ამ კანონების აბსოლუტური უმრავლესობა მავნებლობა იყო. ამ წელსაც კანონების დიდი ნაწილი მავნებლობაა. რაც დარჩენილია ის მავნებლობა და არც ერთი კანონი ახლა არ პასუხობს იმ რეალურ პრობლემებს, რომელიც გვაქვს. არც სასამართლო რეფორმას ვაკეთებთ, არც აი მაგალითად კიდე ერთი ძალიან ესეთი ქონების გადასახადი, ფინანსთა სამინისტრო დაგვირდა რომ შეცვლიდა ამას და მაინც არ შეიცვალა და არ შემოვიდა ეს კანონ პროექტი, ესეც ხომ მაჩვენებელია. ამიტომ ზოგჯერ ჯობია რომ პარლამენტმა არაფერი არ გააკეთოს, ვიდრე ისე იმუშაოს, როგორც ახლა მუშაობს. მადლობა. მაკა ბოჭორიშვილი, იაგო ხვიჩია. მოგესალმებით. გასულ კვირას ევროკავშირის წევრ ქვეყნებში ევროპარლამენტი